Ქუთაისის საქალაქო სასამართლოში ქართული ოცნების აქტივისტების სასამართლო პროცესი მიმდინარეობს დღეს. საქმის არსებითი განხილვა გაიმართება. კოალიციის აქტივისტებს ბრალად ამორჩევლების მოსყიდვა ედებათ. ხუთი დაკავებულიდან სამ სასამართლომ უკვე ორთვიანი წინასწარი პატიმრობა მიუსაჯა. ორი კი 3000 ლარიანი გირაოს გადახდის შემდეგ გაათავისუფლა. სასამართლო შენობასთან ამდროისთვის ქართული ოცნების აქტივისტები, დაკავებულების ოჯახის წევრები და ქუთაისის მაჟორიტარობის კანდიდატი გუბა სანიკიძე იმყოფებიან. მირიან გორგოძე განაგზობს თემას პირდაპირ ეთერში. მირიან, გისმენთ. დიახ, ჩვენ ახლა ვიმყოფებით სწორედ ქუთაისის საქალაქო სასამართლოში, სადაც ქართული ოცნების ხუთი აქტივისტის საქმეზე არსებითი განხილვა უნდა შემდგარიყო, თუმცა როგორც ახლა უკვე დაზუსტებულად ვიცით, ინფორმაცია სასამართლო პროცესი არ შემდგარა და ის გადაიდო 21 რიცხვისათვის. საუბარია ქართული ოცნების ხუთ აქტივისტზე. მე შემიძლია ჩამოგითვალოთ ამ ხუთი აქტივისტის სახელი და გვარები. ესენი არიან: ნინო ყურუა, მიხეილ მესხი, მიხეილ ამაშუკელი, ამბროლა ზეგაგა, ჯაბუა კობა. ამ ადამიანებს ბრალად ედებათ ამომრჩევლების მოსყიდვა. საუბარია ქართული ოცნების აქტივისტების მიერ ფლაიერების დარიგების ფაქტზე. ამ ფლაიერებში იყო ერთი ნაწილი, სადაც შეეძლოთ ამომრჩევლებს, ზოგადად მოსახლეობას, ჩაეწერათ თავიანთი ოცნების შესახებ. გამოძიება სწორედ ამ ხუთ აქტივის ედავება იმას, რომ ეს ადამიანები, აქტივისტები, ამომრჩევლებს თხოვდნენ აი ამ გრაფაში ჩაეწერათ კონკრეტული მატერიალური ღირებულების რაიმე ნივთი და შემდეგ აი ნივთის ანაზღაურებას, აი მატერიალურ ანაზღაურებას პირდებოდნენ. გამოძიების ასეთ, სწორედ ეს არის ამორჩევლების პოდის გიხდით ტექნიკური ხარვეზისთვის. შეგახსენებთ, პირდაპირ ეთერში ქუთაისიდან ჩვენი კორესპონდენტი მირიან გორგოძე საუბრობდა.